მუშაობენ და გრძელდება მოძალადეების გამოვლენა, მაგრამ ჩდება კითხვა, რას ელოდება შინაგან საქმეთა სამინისტრო მაშინ, როდესაც ყველაფერი ხელის გულზეა. გუშინ რუსთაველის გამზირი და მიმდებარე ქუჩები იყო ძალადობის პოლიგონი. ძალადობრივი ჯგუფების წევრები მიზანმიმართულად ესხმოდნენ და ცემდნენ ჟურნალისტებს და ოპერატორებს. ეს ყველაფერი ხდებოდა პოლიციის თანდასწრებით, რომელიც ძალადობის მსხვერპლების ინფორმაციით ხშირ შემთხვევაში არ და ვერ უმკლავდებოდნენ მოძალადეების ტალღას. პოლიციის უმოქმედობაზე საუბრობს თითქმის უკლებლივ ყველა დაზარალებული. მათი ნაწილის შეფასებით სახეზე იყო პროფესიული გულგრილობაც, გარდა იმისა, რომ მოვლენების ეპიცენტრში და ასეთი გუშინ არაერთი იყო, პოლიცია შესამჩნევად არაპროპორციული მცირე რაოდენობით იყო წარმოდგენილი. იქამდე კი იყო კაროების დარბევა, ძალადობრივი ჯგუფის წევრებმა ჩამოხსნეს და დახიეს ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების დროშები და მათ ადგილზე ჯვარი აღმართეს. დავიდრე შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ დრომდე აგრძელებს იდენტიფიცირების პროცესს, ტევ-პიროვებმა ჟურნალისტებზე ანგარიშწორების ავტორების ნაწილის ვინაობა დაადგინა. სირცხვილია სოფისში ჩვენი რეპორტიორების თავდასხმაში მინიმუმ 10 ადამიანი მონაწილეობდა. ეს ის მოძალადეები არიან, ვინც უშუალოდ სცემდნენ ოპერატორს და ჟურნალისტს, აქედან ერთი მღვდელია. სწორედ ვიდეოში იდენტიფიცირებულმა პირებმა დაამტვრიეს ტევ-პიროველის აპარატურა, კამერა, პირდაპირი ჩართვის მოწყობილობა. სახის არეში მიყენებული დაზიანებები, ჩამსხვრეული ძვლები და ქიმიური საშუალებები, დაზიანებული თვალები. მოძალადეების მიერ ნაცემი ოპერატორები ამ დრომდე რჩებიან კლინიკებში, ნიუ ჰოსპიტალში მკურნალობას ახლა 3 ოპერატორი აგრძელებს ტევ-პიროველის, პალიტრა ნიუსის და საზოგადოებრივი მაუწყებლის და როგორ ეხმაურება ხელისუფლება გუშინდელ მძიმე დღეს და ჟურნალისტებზე თავდასხმას. პოლიცია მუშაობს აქტიურად. გითხრა დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა წაახალისეთ თუ არა ძალადობა. იღებთ თუ არა პასუხისმგებლობას და კიდევ ვინ არის პასუხისმგებელი გუშინდელ ძალადობაზე? გაზრავად ღარიბაშვილი დღეს გაექცა მედიას და არც ერთ კითხვას, რომელიც მის როლს შეეხებოდა, ამ ძალადობის მინიმუმ წახალისებაში არ უპასუხა. რა თქმა უნდა, ჩემთვის არის ყოველად მიუღებელი ის ძალადობა, რაც ჩვენ გუშინ ვიხილეთ და მე მინდა საჯაროდ ეს ფაქტი დავგმო. მიუღებელია და კატეგორიულად მიუღებელია ის, რაც მოხდა გუშინ. ჟურნალისტებზე თქვენზე ძალადობა არის, რა თქმა უნდა, მიუღებელი და ეს არის დასაგმობი. პოლიცია მუშაობს ძალიან აქტიურად. დღეს დილით უკვე 3 პირი დააკავეს, გუშინაც მოხდა რამდენიმე ადამიანის დაკავება ადმინისტრაციული წესით. ყველა პირის იდენტიფიცირება მოხდება და რა თქმა უნდა შესაბამისად იქნება ყველა პირი დასჯილი, ვინც ეს ძალადობა ჩაიდგა. ბატონო პრემიერო, გადადგომას აპირებს თუ არა, იმიტომ რომ გუშინ ორ ბატონო ეს არ შეიძლება ასე რომ იქცეს. ან გომელაურის გადადგომა ასე რომ იქცეს, არ შეიძლება. ერთი წამით ბატონო პრემიერო. ბატონო ირაკლი, გსვამს თუ არა პასუხისმგებლობას ხელი გამიშვი. ბატონო ირაკლი, გუშინ წაახალისეთ თუ არა ძალადობა. საქართველოში არ არსებობს ადამიანი, არამც თუ მინისტრი, რომელიმე არამედ ადამიანი იქნება ეს ერისკაცი თუ სასულიერო პირი, რომელიც არ ემიჯნება ძალადობას. ჩვენ გუშინ ვიხილეთ გარკვეული მოვლენები, რა თქმა უნდა, მინდა ძალიან მალე გამოჯანმრთელება უსურვო ყველა იმ ადამიანს, ვინც დაზიანდა, არა მხოლოდ ჟურნალისტს, არამედ ნებისმიერ სხვა ადამიანს. პოლიცია მოქმედებს არა მხოლოდ გუშინ იმ ფარგლებში, რაც მას შეეძლო, არამედ აქციის დღემდეც და ძალიან ბევრი კომუნიკაცია იყო ყველასთან მათი მხრიდან. ძალადობა არის დასაგმობი, განსაკუთრებით, როდესაც ხელი ეშლება ჟურნალისტებს მათ საქმიანობაში, როდესაც ხდება შეტევა ჟურნალისტებზე, ის ფაქტები, რაც ჩვენ ვიხილეთ, დაშავებული ჟურნალისტები, ეს არის ყოველად მიუღებელი. 53 ჟურნალისტი ცემეს, თქვენ ბრძანდებით ამ მთავრობის წევრი. მორალურ პასუხისმგებლობას ქალბატონო ნათია ვერ პასუხისმგებლობა, ჩვენი პასუხისმგებლობა არის ბოლომდე გამოვიზიოთ თითოეული ეს ფაქტი. ღარიბაშვილის განცხადება ხელი შეუწყო თუ არა ამ რადიკალების გააქტიურებაში? ეს იყო პრევენციული. თავსებადია თუ არა ძალადობის დაგმობა და წახალისება ერთად. პრემიერისთვის მიუღებელია ძალადობა, რომელიც თვითონ წაახალისა. როგორ შეიძლება ხელისუფალი ერთის მხრივ მწვანე შუქს უნთებდეს და მეორეს მხრივ წუხდეს მისი განცხადებით გამოწვეულ შედეგებზე. ხელისუფლებამ დღეს გითხრა, რომ გმობს ძალადობას და რომ პოლიცია იმას აკეთებდა, რაც შეეძლო. არა მხოლოდ გუშინ, არამედ აქციის დღემდეც პოლიცია მოქმედებდა იმ ფარგლებში, რაც მათ შეეძლოთ. რამდენად დასაჯერებელია ეს 20 ივნისის ავტორი ხელისუფლებისგან. ამაზე დასკვნის
რიფორმის გაკეთება მარტივი საქმეა. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე პოლიციელებს, რომლებიც გუშინ მოვლენების ეპიცენტრში მუშაობდნენ, თითოეული ჟურნალისტის დასაცავად გაწეული შრომისთვის, ეს არის ციტატა, მადლობა სუხდის, ოპოზიციის ნაწილი კი შინაგან საქმეთა მინისტრს პარლამენტში იბარებს. და როგორც მეუბნებიან, ამ წუთებში პარლამენტში განცხადებას აკეთებენ დეპუტატები ამ საგანგებო მიმართვას, ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით. მე მინდა საგანგებო განცხადება გავაკეთო, როგორც ბევრისთვის ცნობილია, დღეს მოქალაქეები აანონსებენ მშვიდობიან აქციას საღამოს 8 საათზე პარლამენტთან. იმ უმსგავსობის და დანაშაულის გასაპროტესტებლად მშვიდობიანად მდუმარეთ, რაც გუშინ ვიხილეთ თბილისის ქუჩებში და ამის პარალელურად სოციალურ ქსელში უკვე ვრცელდება ძალადობრივი ჯგუფების მოწოდებები, რომლებიც პარალელურად აორგანიზებენ კონტრაქციას. მოვუწოდებ სასწრაფოდ შინაგან საქმეთა მინისტრს. აი ეს ძალადობრივი მოწოდებები, რომლებიც ღიად, დღისით, მზისით ვრცელდება სოციალური ქსელის მეშვეობით და ხდება ორგანიზებული ძალადობისთვის კიდევ ერთხელ მომზადება, იქნეს სასწრაფოდ აღკვეთილი. ასევე მოვუწოდებ საქართველოს პროკურატურას ის რაც გუშინ ჩვენ ნახეთ, ეს არ არის შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოსაძიებელი. ის რაც გუშინ მოხდა, უმძიმესი დევნა ჟურნალისტების, დღეს ვითომ ყალბი განცხადებები ძალადობის მიუღებლობის შესახებ, რომელიც ერთის მხრივ კეთდება ოცნების ლიდერების მხრიდან, მეორეს მხრივ სამართალდამცავი ორგანოები ფარცხავენ უკვე მომხდარ დანაშაულებს. ამას არ უნდა იძიებდეს შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც თანამონაწილეა გუშინდელ დანაშაულებში. ამას უნდა იძიებდეს პროკურატურა და ამ დროისთვის უკვე გამოკითხული უნდა იყოს შინაგან საქმეთა მინისტრი იმასთან დაკავშირებით, რა ბრძანებები გასცა მან რომ აღეკვეთა თარეში თბილისის ქუჩებში და იმასთან დაკავშირებით რას აკეთებდა საათების განმავლობაში, როდესაც ჟურნალისტებზე მიმდინარეობდა დევნის ოპერაცია. ეს ყველაფერი არ ხდება. მხოლოდ ადმინისტრაციული წესით შეუფარდეს ადამიანებს და გირაოთი გამოუშვეს რამდენიმე წუთის წინ ერთ-ერთი მოძალადე, რომლის ძალადობის კადრები ნახა მთელმა საქართველომ. სასწრაფოდ მოვუწოდებ შინაგან საქმეთა მინისტრს, რომ აღკვეთოს დღევანდელი უმძიმესი რისკები, რომელიც უკვე ფიქსირდება გაკეთებული განცხადებებით და მოვუწოდებ პროკურატურას ნუს ძინავს. პროკურატურამ წამოიღოს და აწარმოოს გამოძიება და რაც თავარია სწორი კვალიფიკაციით. არც ერთი დარღვევა, რაც გუშინ ნახეთ, არ არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევა, ეს არის უმძიმესი სისხლის სამართლის დანაშაულები. ეს არის ძალადობის ორგანიზება, მოწოდება ძალადობისკენ, სიცოცხლისთვის საფრთხის შექმნა, მძიმე დანაშაულები მიმართული ჯანმრთელობის წინააღმდეგ, ჯანმრთელობის და ქონების განზრახ დაზიანება, რაც თავარია ჯგუფურად და რაც თავარია სიძულვილის მოტივით, ასევე მთელ რიგ შემთხვევებში. ამ დანაშაულის განცხადება, რომელიც საუბრობდა იმის შესახებ, რომ არც ერთი, ასე თქვა, დანაშაულის ნიშნები, რომელიც ჩვენ ვიხილეთ და დანაშაული არ არის ადმინისტრაციული დარღვევა და საქმე გვაქვს სისხლის სამართლის დანაშაულთან. ნაცრუშილმა ასევე ისაუბრა სწრაფი რეაგირების აუცილებლობაზე. თუ ჩვენ დღეს არ დავიცავთ ჩვენი გამოხატვის თავისუფლებას, თუ ჩვენ დღეს არ დავიცავთ საკუთარ თავს, საკუთარ შვილებს, საკუთარ ცხოვრებას და დამოუკიდებლობის წლებში მოპოვებულ მცირე თავისუფლებას, ხვალ ამას ვეღარ მოვახერხებთ. თავისუფლებისთვის პარლამენტის წინ დღეს ზუსტად 8 საათზე საპროტესტო აქცია დაიწყება. დადეკით რუსთაველზე თუ გინდათ შვილები ნორმალურ ქვეყანაში აცხოვროთ სოციალურ ქსელში მიმართვა გავრცელა ზურა ჯაფარიძემ პარლამენტის წინ დღეს შეიკრიბება ყველა, ვისთვისაც მიუღებელია მედიაზე განხორციელებული თავდასხმა და ვინც ამ ყველაფრის უკან ღიად პუტინისტურ ქმედებებს ხედავს. გამოძრაობ თუ მართლა გიყვართ საკუთარი შვილები და ეს ხალხი გთვლია რომ შენ ხარ ჩვეულებრივი ჩმორი, რომელსაც ტრაკი არ აქვს, რომ ხმა ამოიღოს და რომელსაც ნებისმიერ დროს, როცა მოუნდებათ, მოვარდები და თავში წამოგარტყავე და შენ გაჩუმდები და ესე დადუმდები, როგორც დღეს არის დადუმდებული მთელი ქვეყანა და ხმას არ იღებს. ხო და თუ მართლა რამე გინდათ ამ ცხოვრებაში, თუ მართლა რამე გამოძრაობ, თუ მართლა გიყვართ საკუთარი შვილები და იმაზე ფიქრობთ, რომ ამ შვილებმა აგინდათ, რომ იცხოვრონ, ხმა ამოიღეთ, აჩვენეთ ამ მართლა ვინ არის დღეს 8 საათზე საღამოს გამოდი და ჩუმად დადე.
დღეს ასევე დაგეგმილია მედიის წარმომადგენლების აქცია. Ამ ფაქტს სოციალურ ქსელში ეხმაურება სახალხო დამცველიც. მინდა მეც გავავრცელო ინფორმაცია, რომ დღეს 20 საათზე საქართველოს პარლამენტის წინ მოქალაქეების თვითორგანიზებით ტარდება მდუმარე აქცია, რომლის მიზანიც არის გაპროტესტება და გამიჯვნა გუშინ განვითარებულ ძალადობრივ მოვლენებთან. ჩემი აზრით, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საქართველოს საზოგადოებამ ხელისუფლებას და საერთაშორისო საზოგადოებას დაანახოს, რომ ძალადობა ნებისმიერი ნიშნით განსხვავებულის მიმართ არ არის საზოგადოების დაკვეთა. დაწერა ნინო ლომჯარიამ სოციალურ ქსელში. რატომ უნდა მივიდეთ დღეს რუსთაველზე და რა არის ჩვენი სათქმელი, ვინ არის ჩვენი ადრესატი? მიშა მშვილდაძე არის ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. სწორედ მასთან დავიწყებთ ჩვენ ახლა ამ თემაზე საუბარს. ჩვენ სტუდიაშიც ყავს სტუმრები, ლევან სამუშია და ნუგზარ ციკლაური იმყოფებიან ჩვენთან ერთად, თუმცა თავდაპირველად კითხვებს დავუსვამთ სწორედ მიშა მშვილდაძეს. მიშა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ დღევანდელ გადაცემაში. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ იქნებით დღევანდელ საპროტესტო აქციაზე, რომელიც იგეგმება რუსთაველის გამზირზე და ვუთხრათ საზოგადოებას, აი რა იქნება დღეს ჩვენი სათქმელი ამ აქციაზე, ვინ არის ჩვენი ადრესატი და რატომ არის მნიშვნელოვანი დღეს შეკრება. ყველაზე ადრესატი ვართ ჩვენ თვითონ დღევანდელი ამბის, იმიტომ რომ დღეს ყველაზე ძალიან გვჭირდება, რომ ერთმანეთი დავინახოთ, თვალებში ჩავხედოთ და იმედი მივცეთ, რომ ჩვენ ვართ იმდენი და ჩვენ გვაქვს იმხელა ძალა, რომ ამ ქვეყანაში რაღაცა შევცვალოთ. აი ამის იმედი და პირობა მივცეთ ერთმანეთს. ამის აქცია არის დღეს. ამიტომაც არის მდუმარე აქცია. არაფერი რა უნდა ითქვას, რაღა უნდა ითქვას იმაზე, რაც გუშინ ხდებოდა. საერთოდ სათქმელი არაფერი არ არის. ჩამოშლილია სახელმწიფო, ყველა ინსტიტუცია არის ფსევდო სინამდვილეში თავისი არსის საწინააღმდეგო. 1984 რომ არის რომანი ცნობილი, ზუსტად ის ვითარებაა. სიკეთე, მოროტება და აღრეულია აბსოლუტურად მორალი, კანონი, ყველაფერი და ამ ქაოსში ცხადია, რომ თითოეული ადამიანის სიცოცხლე არის საფრთხის ქვეშ, რა ვიცი. ალბათ ჩემი სიცოცხლე იყო საფრთხის ქვეშ გუშინ. იქ ჩვენი ჟურნალისტების სიცოცხლე იყო საფრთხის ქვეშ გუშინ. ვისაც დაგეგმილი ჰქონდა პრაიდში მონაწილეობა, იმ ადამიანების სიცოცხლე იყო საფრთხის ქვეშ გუშინ. როგორ შეიძლება ამდენი ადამიანის უბრალოდ მოსეირნე ახალგაზრდა ბავშვების სიცოცხლე იყო გუშინ. გარკვეული კონტრაქციები თუ მოასწარი სოციალურ ქსელში ამის გაცნობა, აქტიურად იდება განცხადებები იმის შესახებ, რომ აი ჩვენს ისინიც თქვა აპირებენ რაღაცა გარკვეული ძალის ჩვენებას. არ ვიცი, აი სადამდე მიგვიყვანს ეს ყველაფერი, როგორ ფიქრობ, აი რა არის აქედან გამოსავალი, როგორ უნდა მოვიქცეთ? რაზე უნდა ვილაპარაკოთ საერთოდ, ხო რაღაც ანბანურ ჭეშმარიტებებზე გვიწევს ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში საუბარი, თითქოს ეს არის ანბანური ჭეშმარიტება, მაგრამ ფაქტია, რომ ამაზე საუბარის გაგრძელება არის აუცილებელი და სასიცოცხლო მნიშვნელობის ჩვენთვის რომ გადავრჩეთ როგორც ერი და გავაგრძელოთ ცივილიზებულ სამყაროს ნაწილად არსებობა. დიახ. აი ამაშია საქმე, რომ ჩვენ არც ერთი წუთი არ უნდა დავკარგოთ დიალოგზე ფიზიკურად მოძალადეებთან. კრიმინალთან, ძალადობასთან არ შეიძლება მოლაპარაკება. აქ უნდა ვაიძულოთ, ნებისმიერ შემთხვევაში უნდა ვაიძულოთ ძალოვანმა ორგანოებმა, პროკურატურამ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ შეასრულოს თავისი ვალდებულება თითოეული მოძალადის მიმართ და სირცხვილია, რომ მედია ადგენს ახლა და მედია ბევრად მეტი იცის მოძალადეების შესახებ ამ მომენტისთვის, ვიდრე გამოძიებამ. სირცხვილია ეს. ეს იმას ნიშნავს, რომ არავითარი გამოძიება ამას არ უწერია თუ ესე ისევე როგორც 20 ივნის მოგვატყუეს გამოძიებაზე, ზუსტად იგივე მიმდინარეობს. ახლაც გირაოთი გამოუშვეს მოძალადე, რაღაც 3 დღიანს უფარდებენ, თითქოს ეს უბრალოდ რაღაც გადაცდომა იყოს უმძიმეს დანაშაულში ადამიანები საზოგადოებისგან. საზოგადოება მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება იყოს იზოლირებული ასეთი ადამიანებისგან, ვინც გუშინ იქ ჩანდა, თან ეს ხო მართლა ერთეული გაბრაზებული შემთხვევა კი არა, ორგანიზებული წინასწარ დაანონსებული წინასწარ მსხვერპლი მოყვებაო წინა საღამოს რომ ამბობდნენ ისეთი დაგეგმილი პირდაპირ მისამართებზე მიქცეული რომ იქ ეს ხო ისეთი ნათელია და პოლიციის
ქმედება თუ უმოქმედობა იქ კიდევ რაც ხდებოდა. ჩვენ ხო ზუსტად ვიცით რომ ჩვენს პოლიციას შესწევს ძალა, რომ დაახლოებით იმ რაოდენობის ადამიანები, რამდენიც გუშინ იყვნენ კონტრაქციაზე გასულები, მათი ლოკალიზება მოახდინოს რუსთაველზე, ისე რომ იქ შიგნით შეშაც კი ვერავინ შეიტანოს. აი ამის შესაძლებლობა აქვს, ამის ადმინისტრირების რესურსი აქვს. მაგრამ გუშინ უნახეთ რა საკეთებს. გასაგებია, მიშა, ჩვენ ვნახეთ ძალიან დიდი მობილიზება მედიის უპრეცედენტო, ერთ-ერთი უპრეცედენტო შეიძლება ითქვას გუშინ და რა იყო დღეს ხელისუფლების პასუხი? ხო, გასაგებია, რომ აი რა ადმინისტრაციული წესი დაკავებულ პირებზე არის საუბარი, ერთი გათავისუფლდა, მეორე სამდღიანი პატიმრობა შეეფარდა, ჯარიმაზე არის საუბარი და დღეს ოცნების ლიდერები გვეუბნებიან, რომ პოლიციამ გააკეთა ის, რისი გაკეთებაც შეეძლო და მათ იმოქმედესო საკუთარი შესაძლებლობის ფარგლებში. აი, მოდი ვუთხრათ საზოგადოებას, რა კონკრეტული მაგალითების მოყვანა შეგვიძლია ჩვენ ახლა ჩვენ მაყურებლისთვის, სადაც ჩანდა ქართული ოცნების პოლიტიკური ნების და სურვილის შემთხვევაში პოლიციის და შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალა. ყველა აქციაზე, სადაც პოლიციას გამოუყენებია წყლის ჭავლი და სხვა საშუალებები, სპეცრაზმი აბსოლუტურად ყველა აქციაზე ჩანდა მისი შესაძლებლობები რომ შევადაროთ ახლა ძალიან მარტივია რა ვიცი მაგალითად ბოლოს რომ იყო ცესკოსთან იქ კი ბატონო და კიდევ იყო იქ ერთი ღამე როცა პროტესტდებოდა აი შეშის შეტანაზე რო ჰქონდათ მობილიზაცია მთელი შინაგან საქმეთა სამინისტროს შეშებს და ეს უკვე რუსთაველის გამზირზე ხდებოდა ეს მაგალითი რუსთაველის გამზირზე ხდება ზუსტად იმ ადგილას სადაც ისინი იკრიბებოდნენ გუშინ ზუსტად იმ ადგილას იქვე შეიძლებოდა ამის ლოკალიზება როგორც იმ შემთხვევაში ამის ადმინისტრაციული რესურსი ჰქონდათ მაგრამ როცა ამას აკეთებენ კანონსაწინააღმდეგო და აკეთებენ და როცა ამას ითხოვს კანონი რო ასე მოიქცე მაშინ ჩვენ ხედავთ რომ ყოველგვარი სპეციალური საშუალებების გარეშე თითოეულა პოლიციელი რომლებიც მხოლოდ იმ ფუნქციით დგანან იქ რომ მერე არ ვთქვათ რომ პოლიცია საერთოდ არ იყო ეხლა ეგრე ხო არ იქნებოდა რომ საერთოდ არ ყოფილიყო მაგრამ ცალსახად ყველა ვითარებაში ჩანს თითოეული ადამიანის მონათხრობიდან ჩანს რომ ისინი პოლიციას ეძებდნენ პოლიციის ნაკლებობა იყო ხანდახან იქ იყვნენ ხედავდნენ არ იძრეოდნენ კი ბატონო ნახეთ ჩვენ ეს სრული დეგრადაცია არის აქ მე დარწმუნებული ვარ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში ვინც მუშაობენ პოლიციელები დარწმუნე შეუძლებელია რომ იმათ მოწონდეთ ეს შეუძლებელია რომ იმათ მოწონდეთ როცა პოლიციელები ზუსტად ისე იყვნენ გამეტებული იმიტომ რომ ყველა პოლიციელმა ვინც იქ იყო რა დაინახა იცით იმ მოძალადეებს სულ არ აინტერესებდათ რა ვინ აეფარებოდა მათი ჩაგურის ობიექტს ჟურნალისტს პოლიციელი გადაეფარებოდა თუ მღვდელი გადაეფარებოდა ასეთი იშვიათი გამონაკლისებიც უნახეთ ჩვენ მაგრამ იმ მღვდელსაც ურყავდნენ იმიტომ რომ ეფარებოდა იმას ვისთვისაც დარტყმა უნდათ ეს იყო არ ვიცი პოტენციური მკვლელების უბრალოდ გაუმართლათ რომ გაგვიმართლა საზოგადოებას რომ გუშინ ვერავინ მოკლეს დანაც დაარყეს ტურის მკვლელების ბუთარეშე ორგანიზებული ბანდა აი ამაზე წაყრუება და არ არსებობს ამ ქვეყანაში პოლიციელი რომელიც გუშინდელი პოლიციის ქცევით იქნება ამაყი არ არსებობს და ეს მიშა ბოლო კითხვა ეს როგორ თქვა მაპატიეთ მაგრამ ეს ნათამაშები ეს მეორე დღეს აღშფოთება მეორე დღეს აღშფოთდნენ თურმე რომ ოხ როგორ შეიძლება და ის რაც გუშინ ხდებოდა დღეს მიხვდნენ გუშინ მიშა აი ხელისუფლების რა მიზანს ხედავ ამ ყველაფრის უკან აი დღეს ღარიბაშვილი იყო ძალიან ლაკონური მე დამჭა შტაბეშტილება რომ მას ჰქონდა კონკრეტული მესიჯ ბოქსი რომელიც გააჟღერა სავარაუდოდ გარკვეული ელექტორალური მიზნითაც იყო ის ასე ვთქვათ აღჭურვილი თქვა კონკრეტული შეტყობინება გააჟღერა ამის შემდეგ იყო კითხვები მედიის წარმომადგენლების მხრიდან რა არის ხო მთავარი კითხვები რატომ როგორ შეიძლება წამხალისებელი ადამიანი ამავდროულად გმობდეს ძალადობას ეს ალოგიკურია იყო ეს კითხვები, რასაც არ უპასუხა და გაიქცა. მიშა, ხედავ თუ არა ქართული ოცნების მხრიდან გარკვეულ მუშაობას, აი ელექტორატის წინასწარ მისაზიდად. აი ეს მიზანი თუ დაინახე ამ ყველაფრის უკან, რას გვეტყვი ამის შესახებ? რა თქმა უნდა, რომ ელექტორალური მიზნები აქვს და თავისი ჭკუით იპოვეს თემა, სადაც ასე ვთქვათ
ის არის მაღალია იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც არიან ჰომოფობიურად განწყობილები, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თითოეული მათგანი ამართლებს იმ ძალადობას, რაც გუშინ ხდებოდა. ერთი და მეორე, ქუჩაში გამოსასვლელად ამდენი ადამიანი მზად არ არის და ცხადია ქართულ ოცნებას ელექტრონულად აინტერესებს ზუსტად ისინი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს როგორ თქვა, ამაზეც კი არ არის, არ არსებობს პოლიტიკური ძალა, რომელიც გუშინ აი ამ ქმედების გამო რაც ჩაიდინა, მიიღებდა რაიმე ელექტორალურ დივიდენდს, იმიტომ რომ ეს გუში რაც ხდებოდა, იყო ამაზრზენი და გულისამრევი. ზუსტად ამიტომ ერჩოდნენ ჟურნალისტებს, ზუსტად ამიტომ იყვნენ გაწვრთნილი სპეციალურად, რომ ჯერ კამერები გამოერთმიათ, რომ გადაღებული არ ყოფილიყო ძალადობის აქტი და მერე განეხორციელებინა ძალადობის აქტი და ზუსტად ამიტომ იყო მნიშვნელოვანი იქ, რომ ბევრი კამერა იყო და ბევრი მედია მუშაობდა, რომ ყველას გადაღებული ყავს ერთმანეთი და შეუძლებელი და ჩვენ მიშა გუშინ გუსმენდით ხო მედიის ერთ-ერთ წარმომადგენელს რომელიც გვიყვებოდა რომ ის ცდილობდა მაიდენტიფიცირებელი ნიშნის დამალვას რომ ის იყო მედიის წარმომადგენელი ეს ძალიან ძიმე მოსასმენი იყო ეს ყველაფერი კი ბატონო მიშა ძალიან დიდი მადლობა მართლა დუალისტურ კრიზისში ვართ ქვეყანა. დიდი მადლობა და გამოვიდეთ დღეს საღამოს ყველანი რუსთაველზე არ შეგვეშინდეს არავითარი ძალადობის ჯგუფები დღეს ვერ გაბედავენ ვერაფერს და ვერც პოლიცია მისცემს თავისუფლებას რომ კიდევ ერთხელ იყოს ესეთი გულგრილი როგორც იყო გუშინ. დღეს დარწმუნებული ვარ რომ იმდენი ადამიანი ვიქნებით რომ ჯერ ერთი არავისგან დაცვა არ დაგვჭირდება, მაგრამ თუ საჭირო იქნება იქ ადგილზე დავავალდებულებთ პოლიციას რომ მოიქცეს ღირსეულად დღეს მაინც. კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა ასეც მოქცეულად მაგალითად ორკების ღამეს ვეძახით ჩვენ ერთ-ერთი დღე იყო ივნისის აქციებზე მაშინ იმ ღამეს პოლიცია მოიქცა ღირსეულად კი ბატონო ღირსეული ქცევა შეუძლია ჩვენს პოლიციას და ამისკენ მოუწოდებთ იმიტომ რომ დღეს სხვა დღეა, დღეს სხვა დღე გათენდა და თავიდან გაქვთ არჩევანი გასაკეთებელი და ყოველ დღე თავიდან გაქვთ არჩევანი გასაკეთებელი რჩებით ამ სისტემის მსახურად თუ ხდებით რაღაც უფრო მნიშვნელოვანის და დიდის თანამონაწილე რის შანსსაც უკარგავთ ამ ქვეყანასთან ამ სისტემის მსახურებაში დარჩენით ხალხო დაფიქრდით აღარ შეიძლება ჩიხიც აღარ არის ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო მიშა მშვილდაძე, ვემშვიდობებით მას და გადავდივარ სტუდიაში მყოფ სტუმრებთან, ნუგზარ ციკლაური და ლევან სამუში არიან ჩვენი სტუდიის სტუმრები. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ დღევანდელ გადაცემაში. ლევანთან საუბრით დავიწყებ. ლევან, პარალელურად ჩვენ როცა ვსაუბრობთ, ახლა მიდის სასამართლო პროცესები. აი, ბოლო ინფორმაციაა, რომ ერთ-ერთ გერლიანს ასევე სამდღიანი პატიმრობა, იქამდე 2300 ლარი ჯარიმა ნაკაშიძეს გურჩიანს ასევე სამდღიანი პატიმრობა. აი რა პროცესს ვადევნებთ ახლა ჩვენ თვალს? არის თუ არა, ასახავს თუ არა გუშინ აი ჩატარებულ აი მართლა საშინელებას და სპეცოპერაციას ჟურნალისტების წინააღმდეგ ახლა მიმდინარე პროცესები. ანუ მე ვსაუბრობ კონკრეტულად მუხლებზე, რომლითაც არის აღძრული სისხლის სამართლის საქმეები, უნდა იყვნენ თუ არა უკვე იდენტიფიცირებული ის პირები, რომლებმაც გაცილებით მძიმე დანაშაული ჩაიდინეს, ვიდრე ჩვენ გველაპარაკება შინაგან საქმეთა სამინისტრო იმის შესახებ, რომ ადმინისტრაციულ დანაშაულს ასე ვთქვათ გვახვევს ხო თავს რომ აი 8 პირის დაკავება მოხდა და ასევე 3-ზეა საუბარი დამატებით უკვე სისხლის სამართლის ნაწილში. აქაც აი რის მოძებნას ცდილობს უწყება, როგორ ფიქრობთ, არიდებს თავს რაღაც ღია დაპირისპირებაში შესვლა ამ ძალადობრივ ჯგუფთან? მოგესალმებით ანა, მივესალმებ მაყურებელს, სოლიდარობა მედიას. Ну, არ ვიცი, თქვენ ხართ ამ სახელმწიფოს, არ ვიცი, ერთ-ერთი მთავარი ქვაკუთხედი შემიძლია გითხრათ და ეს კიდევ და კიდევ გუშინ დადასტურდა, როდესაც სამწუხაროდ მარტონი იყავით ბრძოლის ველზე. პირდაპირ შეიძლება ითქვას და მოდი პარალელები გავავლოთ. რა იყო 20 ივნის? 20 ივნის პირდაპირი ნადირობა იყო ჟურნალისტებზე, ხელისუფლების მხრიდან და ხელისუფლებისაგან მიქცეული ადამიანებისაგან პირდაპირ ნადირობა იყო ჟურნალისტებზე. თქვენ დასვით ახლა კითხვა, თუ რასთან გვაქვს, რა სამართლებრივ პროცესებთან გვაქვს საქმე. ეგ ადმინისტრაციული საერთოდ სასამართლოს იმიტაცია, ამაზე საუბარიც არ შეიძლება, მაგრამ როგორც ვიცი და როგორც ვატყობთ, ხო დღეს საუბრობენ, რომ მხოლოდ ორი მუხლით რაღაც ახსენებენ მედიაში, რომ
ძალადობა ეს არის 126 მუხლი და ჟურნალისტურ საქმიანობაზე ხელი შეშლა. ანუ ნაკლებად მძიმე დანაშაულთა კატეგორიაზე არის საუბარი. მე შემიძლია გითხრათ სხვა მუხლები. 197 მუხლი სისხლის სამართლის კოდექსის მისთვის განადგურება ან დაზიანება. დევნა 156 მუხლი. 239 მუხლის პირველი პრიმა ძალადობრივი ქმედებისაკენ მოწოდება. რა იყო მითხარით გუშინ იმ სასულიერო პირი იყო, მე მგონი, რომელზეც აკეთებდა, ხო? ანაფორაში ჩაცმული ადამიანი მოწოდებას პირდაპირ ძალადობისკენ. არის თუ არა ეს სისხლის სამართლის დანაშაული? სვამ კონკრეტულ კითხვას. არის თუ არა სისხლის სამართლის დანაშაული, როდესაც მძიმე დანაშაული თანაც, როდესაც მიზანმიმართულად მივდიოდა დარბევა და თქვენი აპარატურის განადგურება. რატომ არ არის ამაზე? ასევე სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება. ზუსტადაც რომ ბოროტად გამოყენება, გულგრილობა შესაძლებელი, მაგრამ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება არის. და რატომ არის? იცი სამართლებრივი დანაშაული, რომ მიზანმიმართული ქმედება იყო. ადამიანების გადაადგილების კოორდინატებს აძლევდნენ. მიზანმიმართულია ქმედება, როდესაც შესაბამისი პროპორციულ ძალას არ იყენებს. მიზანმიმართულია ქმედება, როდესაც არ გამოგხავს ძალა და იცი შენ თვალწინ ძალადობენ და ამაზე არაფერს არ აკეთებ. ჯანმრთელობის განზრახ ზიმედაზიანება. 100% ადამიანები, რომლებსაც ჩაუტარდათ ოპერაცია, რაზეა ხალხო საუბარი, შემდგომ თავისუფლების უკანონო აღკვეთაზე იყო იქ ასევე საუბარი. მკვლელობის მცდელობა და ღმერთმა გადაარჩინოს ის ტურისტი, რომელსაც დანადაარტყეს. წარმოგიდგენიათ რა დანაშაულებებზეა საუბარი, რის იდენტიფიცირებაც ამ შემთხვევაში და რისი გააზრება შესაძლებელია მხოლოდ მედიით გაჟღერებული ინფორმაციებით და არა ამ შემთხვევაში სისხლის სამართლის საქმის მასალებში ჩახედვითა და სრულად გაანალიზებით იმის რაც ხდებოდა. ამის ავტორი და თანაავტორი არის ღარიბაშვილი, დავალების მიცემი არის ბიძინა ივანიშვილი და ესენი არიან აღსრულებები. მოდი თქვათ ობიექტურად, რომ ეხლა როდესაც ჩვენ საუბრობთ, ანუ გვიკავშირდება შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, მე პირადად სოციალურ ქსელში და გვეუბნებია, რომ იმ ნაწილზე რაზეც საუბრობ, ანუ დაწყებული არის გამოძიება. კარგით, დაწყებულია გასაგები, ესე ეს მუხლები რო ჩამოთვალე რელევანტურია, დაწყებულია გამოძიება. იდენტიფიცირებადი არის თუ არა პირები, მითხარით ხალხო. დღევანდელ დღეს კონკრეტული სახელები და გვარები სადაც და შემდგომ არა, ეს არ არის განზოგადებულად. ანა დავასრულოთ შეიძლება, მინდა შეფასება გავაკეთოთ და დავწევდეთ ახლა ამ შრომას ამ დაზარალებულობის პირობებში ამ უტექნიკობის პირობებში რომ ვადგენდეთ ამ ადამიანებს. ეს არის ორგანიზებული დანაშაული, ორგანიზებული ჯგუფის მიერ ჩადენილი. ვინ არის ამ ორგანიზებული დანაშაული ჯგუფის სათავეში? ვინ არის დამკვეთი, ვინ არის აღსრულებელი და დღეს გამოდის წულუკიანი და ბოდიში გამოდის წულუკიანი, გამოდის ოხანაშვილი და საუბრობს თუმცა რომ პოლიცია ხალხო მოწოდების სიმაღლეზე იდგო ეს თანამედროვე შაშურკინები, ზახარ შაშურკინები, რომელიც იყო 37 წელს ჯალათი, ჩვეულებრივი სენიარია. საუბრის საშუალება, ნუ გწერე ვინ არის ორგანიზატორი? სვამ სამ კითხვას ლევან სამუშია. გაქვთ თქვენ ცალსახა პასუხი ამ კითხვაზე, ვინ იყო ორგანიზატორი გუშინ ამ აქციის? საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მერაკლი ღარიბაშვილმა გასცა საჯარო ნებართვა სისხლიან ძალადობაზე. აქ ეხლა ჩვენ საკვლევი არაფერი არა გვაქვს. ეს ადამიანი გამოვიდა და საჯაროდ რუსულ პოგრომზე გასცა ნებართვა. ამის შემდეგ გააქტიურდნენ ეჯგუფები და ამის შემდეგ იყო ის დაუსჯელობის ატმოსფერო, რომელიც ჩვენ ყველამ ვიხილეთ რუსთაველის გამზირზე. შეუძლებელი არის უბრალოდ როგორი ჯგუფიც არ უნდა იყოს, რომ მას ამდენად არ ეშინოდეს კანონის, ამდენად არ ეშინოდეს სამართლის და სრულად უდანაშაულო ადამიანებს ურტყამდეს. ერთიც არის მნიშვნელოვანი, დიახ, მათ სადეთ რომ მიებათ რაღაც LGBT აქციის თემა ამ თავისი ვითომს და აღშფოთებისათვის, მაგრამ რეალურად რა ვნახეთ? დაარბიეს ის კაროები, რომელიც პოლიტიკურ ოპოზიციას ჰქონდა, 53 ჟურნალისტი უმოწყალოდ ცემეს და მესამე არასამთავრობო ორგანიზაციების ოფისებში შეიჭრნენ. გზა და გზა ისინი თავს ესხმოდნენ ქალებს, ბავშვებს, ტურისტებს და ასე შემდეგ. მეკითხვა, რომ აი ესე დავიწროვებას შეიძლება კონდეს მცდელობა ამ საკითხის და ამ თქვათ უბედურების, რაც ჩვენ გუშინ ვნახეთ, ხომ აი უფრო დიდ სურათში. მასთან მქონდა რეალურად საქმე, ანუ რეალურად ისი დემონსტრირება იყო ეს ყველაფერი, მით უმეტეს აი კარზე არის ხო მომდგარი პრაქტიკულად არჩევნები და მე ვილაპარაკე იმაზე, არის თუ შეიძლება თუ არა იყოს ერთ-ერთი მიზანი, აი წინასწარ მიიზიდო ელექტორატი, რომლის გაყოფაც შეიძლება ხდებოდეს, ეხლა მე აღარ მინდა იმ სახელდაგვარების მოყვანა, ვისი მომხრეები და დაჯგუფების წევრების იყვნენ ნაწილი იმ ადამიანების იქ, ვინც იყო ხო შეკრებილი. აი ამ მიმართულებით რისი თქმა შეგიძლიათ, ამ მიზანს თუ ხედავთ?
დიახ, რა თქმა უნდა, ამ მიზეზსაც ვხედავთ, საერთოდ ირაკლი ღარიბაშვილის სტილი არის ეს. ზოგიერთს არ ახსოვს, მაგრამ 2013-14 წელს ამ ადამიანმა, როდესაც იყო პრემიერი, თქვა, რომ უნდა მოხდეს თავდასხმა ნაციონალურ მოძრაობაზე და მეორე დღეს უკლებლიw ყველა ოფისს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა უკლებლიw ყველა ოფისს დაესხნენ. ახლა ზუსტად ისე ხდება, ოღონდ აქციის დროსაც ამბობდა, რომ ოპოზიცია და ნაციონალური მოძრაობა იდგა. უბრალოდ ახლა გაიზარდა არეალი. ჩვენ მაშინ უყურებდე, შეიძლება ბევრი ადამიანი ამბდა, მე ხომ არ ვარ პოლიტიკოსი, მე არ ვარ ნაციონალური მოძრაობის წევრი. ესე იგი ეს მე არ მეხება. მაგრამ შემდეგ დავინახეთ, რომ ჟურნალისტებზე გადავიდა ძალადობის ეს ტალღა, არასამთავრობო ორგანიზაციებზე, ჩვეულებრივ უბრალო ადამიანებზე. მე ვარ დარწმუნებული, რომ ახლა დედები შვილებს როდესაც უშვებენ ქუჩაში, იმასაც უყურებენ, მას ხომ არ აცვია შეუფერებელი ტანსაცმელი. ხომ არ არის რაღაც ზედმეტად ყვითელი ან რაღაცა იქნება არ მოეწონოს რომელიმე მოძალადეს მისი ფეხსაცმლის ფერი ან სხვა რამ. ამიტომ მთელი საზოგადოება მოიცვა ახლა ამას. პოლიტიკა აღარაფერ შუაში აღარ არის. ეს არის აი დაამთავრებინეთ, ეს არის ერთი საკითხი, მათ რა თქმა უნდა მაქსიმალურად მობილიზება ეხლა აი ამ მოძალადე ჯგუფების რუსული პოგრომის შემთხვევით არ მიხსენებია, იმიტომ რომ ეს არის ის სტილისტიკა, რომლითაც ისინი მოქმედებდნენ და საარჩევნოდ გამოყენება. როგორც მოიგონეს, რომ გარეჯი საქართველოს თემა ვითომ რამე სხვა ხდებოდა იქ, როგორც იგონებდნენ მთელი ამ წლების განმავლობაში, რომ ვიღაცა შპრიცებს ყრის თითქოს და სადარბაზოებში და უნდა გაუსწორდნენ ამ ადამიანებს. ჩვენ ხო გვახსოვს ბიბლიოთეკასთან თავდასხმა, სხვადასხვა ადგილებში თავდასხმები, ყველაფერი ეს გვახსოვს. ეს არის ერთი საკითხი, მაგრამ არის კიდევ მეორე და გაცილებით ფართო საკითხი. გუშინ საქართველოს დედაქალაქში, თბილისში აი ამ მოძალადე ჯგუფებმა ჩამოაგდეს ევროპის კავშირის დროშა. ეს არის მთავარი სიმბოლო. ყველამ უნდა იცოდეს, რომ თუ ჩვენ ვართ ის ხალხი, ის საზოგადოება, რომელიც უბრალოდ ჟურნალისტებს, რომელთაც არ აქვთ არა პოლიტიკური მისწრაფებები იქ გამოხატული, ასე ცემს, ასე ურტყამს, ასე მოწყალოდ უსწორდება. პატარა ბავშვებს ქუჩაში დაძდებს, მაშინ ჩვენ თავისუფალი სამყაროსკენ გზა არ გვაქვს. ამიტომ ერთია რიტორიკა ხელისუფლების, როცა ამბობს, რომ ჩვენ გვინდა ევროპისკენ და მეორე არის, როცა პირდაპირ აქეზებს, პირდაპირ უბრძანებს და აორგანიზებს სისხლიან ბნელ ჯგუფებს იმისათვის, რომ საქართველოს ევროპისკენ გზა დაიკეტოს. და ერთ-ერთი პოსტი სოციალურ ქსელში ეს გარკვეული პერიოდის წინ იყო ერთ-ერთი მოქალაქე წერდა ხა არ მახსოვს უბრალოდ სახელგვარი რომ სამარშრუტო ტაქსში დამიპირისპირდნენ და მცემეს მხოლოდ იმიტომ რომ მეკეთა საყურეო და ბუნდკიცებდიო რომ არ ვარ განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის მქონე პირი მაგრამ არ მიჯერებდნენ აი სადამდე მივედით ხო დაჭრილი ტურისტი რომელსაც საკმაოდ მძიმე დაზიანებები ჰქონდა და ძალიან უხერხულია კიდევ ერთხელ ვიძახი რომ ფიქრობ რაღაც ანბანურ ჭეშმარიტებაზე გვიწევს საუბარი მაგრამ როგორც ჩანს კიდევ უნდა გავაგრძელოთ და არ უნდა დავიღალოთ ხო ამ ჭეშმარიტებებზე საუბრით ლევან პოლიტიკური მესიჯები თუ დაინახეთ ამ ყველაფრის უკან აი არის თუ არა ასეთი თქვათ მცდელობა საზოგადოების დარწმუნების და ელექტორატის აი მოდი უკვე ასე ვილაპარაკოთ რადგან ძალიან ცოტა დრო რჩება არჩევნებამდე და გასაგებია ხელისუფლების მცდელობები რომ აი პრაიდის თქვათ მხარდამჭერი არის ოპოზიცია აღინიშნა ხო კიდეც ღარიბაშვილის განცხადებაში რომ უკან ოპოზიციური პარტიებით განანო ამ ყველაფრის უკან და აი ჩვენ მხარს ვუჭერთ სხვა მეორე მხარეს და ამიტომ სწორედ ის მათ უნდა ისარგებლონ ელექტორატის სიმპათიით, რომელიც უმრავლესობაშია ამ ქვეყანაში. ხო, პირველ რიგში მინდა გითხრათ, ანა, რომ ზოგადად აქ ყველაფერი, რასაც აკეთებს ახლა ქართული ოცნების ხელისუფლება, აგონიაში ჩავარდნილები არიან პირდაპირ გეუბნებით, იციან, რომ უბრალოდ გადაუვალია მათი მარცხი, აი გამანადგურებელი მარცხი არჩევნებზე და ყველაფერზე მიდიან, ყველაფერზე აწერენ ხელს. დღეს გამოდიოდა წულუკიანი, გამოდიოდა ოხანაშვილი ხალხნო და იძახდა რა პოლიცია იყო მოწოდების სიმაღლეზეო და მადლობა მათ რომ თქვენ თურმე ჟურნალისტები დაგიცვათ. აი ახლა ამაზე მეტი ცინიზმი დაცინვა რა შეიძლება იყოს, ხო? მე თქვენ არ მიხსენებია 37 წლის შაშურკინი, ზახარ შაშურკინი. ზუსტად აი ანალოგიურად ერთი ესენი არიან, რა ჩვეულებრივ ესეთი ადამიანები არიან, მაუზერი და ტყავის ლაბადა აკლიათ რა. ხრეთენ ყველას და ყველაფერს აბსოლუტურად ყველაფერს და ყველაფერზე არიან წამსვლელები. ნუ გზარმა ახსენა ხო? ეს მიზანმიმართული ქმედება იყო. გუშინ ჩამოაგდეს ევროკავშირის დროშა. გუშინ საერთოდ დასავლეთი გათელეს ფეხქვეშ. რა იყო ქართული ოცნების რეაქცია ამასთან დაკავშირებით? ხოლო რეაქციას ვნახულობთ, როდესაც გაყინული ადამიანები, ქალბატონები, ბავშვები მოხუცებში მიაქვთ შეშა, დამალული შეშა ხალხნო და იმაზე 10 სპეცრაზმელი მოდის და საგამოძიებო მოქმედებებს ატარებს. სად იყო ნაციონალური მოძრაობის ოფისთან
დაკავშირებით ერთი ნიკა მელიას დასავაშრობი ერთი ნიკა მელიას ნაციონალური მოძრაობის ოფისზე ერთი ნიკა მელიას დასაკავებლად მთელი გარნიზონები იქნა მობილიზებული ხო აი აქ ხედავთ ჩვენს თუ სადავარ და რას ვაკეთებთ ეს ხელისუფლება საშუალება და უნდა დაგემშვიდობოთ ნუ გზართ დღეს იგეგმება აქცია პარლამენტის წინ ასევე მედიის აქცია არის დაანონსებული მე სიმართლე რომ გითხრა ძალიან დამაკლდა ამ დღეებისგან აი გუშინდელ დღეს ოპოზიციის აქტიურობა და გულახდილობისთვის უნდა ვთქვათ მაყურებლის წინაშე რომ ამაზე არის შეთანხმებული მედიის დიდი ნაწილი რომ ოპოზიცია გუშინ არ ყოფილა ისეთი აქტიური როგორიც უნდა ყოფილიყო ამ პროცესში თითქოს იყო რაღაც დაკვირვება პროცესზე და მხოლოდ ამის შემდეგ ვნახეთ ჩვენ აქტიური განცხადებები მას შემდეგ რაც წამოვიდა ჟურნალისტებზე ეს მასირებული ასე ვთქვათ თავდასხმები იქნება დღეს ოპოზიცია აქციაზე და რა იქნება თქვენი მთავრობინება მე პირდაპირ გეტყვით რომ მე შინაგანად დამაკლდა ჩვენი აქტიურობა როგორც პარტიის გუშინდელ დღეს თუმცა ის უნდა ვთქვათ რომ პირველი განცხადება განიხილეთ ეს საკითხი ილაპარაკეთ ამ თემაზე პარტიაში პარტიიდან მოვდივარ და იქ დიდი შეკრება და ვისაუბრეთ ყველაფერზე პირველ საათზე უკვე იყო განცხადება ჩვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერის რომელსაც მოყვა სხვა განცხადებები თუმცა გეთანხმებით იმაში რომ უფრო მეტი აქტიურობა იყო მაგრამ ეს ფორმა არ იყო ის რაც უნდა ყოფილიყო ამიგეთ სწორად ეს იყო სრულიად წარმოუდგენელი ჩემთვისაც კი რომელმაც კარგად იცის რა არის ქართული ოცნების ანატომია რა სისასტიკეზე შეუძლია და რა სიმუხთლეზე შეუძლია მას წასვლა 55 ჟურნალისტი დაბეგვილი ჟურნალისტი მათ შორის წეღან უყურებდი ცერცვადეს ფოტოგრაფს რომელიც არის ადამიანი რომელიც აი მის სიტყვას ვერ გაიგონებ ლამის და როგორ მიდის და ეს მუხანათურად ურტყამს ცხვირში და ეს ადამიანი ტვინის შერყევით არის ამიტომ დღეს ჩვენ ცხადია გავდივარ და ერთი რამ მინდა ვთქვა ახლა პარტიების საკითხმა გადაიწია უკანა პლანზე ახლა ერთხარ ეს არის ის ვისაც უნდა საქართველოს თავის ანუ აღარ დაეძებთ ელექტორალურ დაზარალებას ეს არის ცივილიზაციური არჩევანი უკვე ვიღაც ადამიანებს განურჩევლად იმის არიან ისინი ჟურნალისტები, ფეხბურთელები, პოლიტიკოსები თუ ნებისმიერი პროფესიის წარმომადგენლები უნდათ რომ ეს ქვეყანა იყოს თავისუფალი ქვეყანა ქართველების თავარ წიგში ვეფხის ტყავსანში წერია პირველივე სტროფში სხვა შორის ჩვენ კაცთა მოგვცა ქვეყანა გვაქვს უთვალავი ფერითა აი ვიღაცას უნდა რომ ჩვენ გქონდეს უთვალავფერიანი ქვეყანა სადაც ადამიანებს აქვს განსხვავებული აზრი და ამის გულისათვის თავს არავინ არ უხეთქავს მათ როგორც არ უნდა ეთანხმებოდეს ამას და მეორე ხალხი არის რომელსაც შეუძლია ქუდის ფერისათვის გაგიტეხოს ის თავი რომელზეც გაფარია ეს ქუდი და იმ პოლონელ ტურისტზე თავდასხმა სწორედ ამის მომასწავებელია შევხედოთ რა ფენებს და ესხნენ თავს ჟურნალისტებს, ტურისტებს, ბავშვებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, პოლიტიკურ პარტიებს. ამიტომ ასე დგას ახლა საკითხი. ერთხარ ეს არის საქართველო და მეორე მხარეს არის ის, ვისაც უნდა რომ ევროკავშირის დროსაც ჩამოაგდოს, საქართველოს დროშა დაამხოს და ამ ქვეყანას თავისუფალი და ევროპული მადლობა ჩემს სტუმრებს, ნუგზარ ციკლაური და ლევან სამუშეიძე, ჩვენი სტუდიის სტუმრები. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე და ძალიან მალე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ.